მოვდიოდით ვგრძნობდი რომ ის ფერები აღარა რაც ადრე არც ის სილამაზე არც მშვენიერება ადამიანები თითქოს დამახინჯდნენ ვფიქრობდი კი მივდივარ სამსახურში მაგრამ რა აზრი აქვს რომ მივდივარ რაში მჭირდება ვის უნდა ვუმღერო ვის რაში სჭირდება ჩემი სიმღერა საკუთარი ხმამა ფრთხობდა ხმის მაგივრად თითქოს გლის ყმუილი ამომდიოდა მალე დედა ჩემთან რეკვატს შევწვიდე მისი გაკეთებული მჭადი და ყველიც რომ აღარ მომინდა ვიფიქრე რომ სიო ეს უკვე ისა რისიც ამ ქვეყნად ყველაზე მეტად მეშინოდა ესა საშინელება რომელიც ხელოვან ადამიანებს შიგნიდან ჭამს და როცა შენ ვერაფერს ვერ გაკლებენ შენი მტრები ეს უნიჭუები ეს ნაძირლები არა ადამიანები ეს გათახსირებულები და საზისხრები აი სწორედ მაშინ შემოდის მისი უდიდებულესობა დეპრესია რომელი გავაკრუბნო ბალე მორჩება ეს ჯერამდე ხაზ დაგვიანდა ხა რამდენს ლაპარაკა როგორ მორჩება მან სამთო ჩუმადი აი როცა მეჩქარება ყოველთვის მაშინ იწელება რა არ წახვიდი სიუჟეტი გო კოტეს დაურეკავ უიცალი წამს რა იქნებ მორჩეს მან და წახვალ ტაქსით ხუთსულში ხელოდები სვავ წყალს და აქვს არაფრის გემო დილას იღვიძებ და ბანაობაც კი გესარება ეს ბანაობაც აბა წარმოგიდგენია არ ვიცი ნუ ხა რაც არ უნდა დეპრესია მქონდეს ბანაობა ეს ისეთი რამეა ნუ ელემენტარული ჰიგიენა მგონია არ ვიცი შეიძლება ვწდები ხო და სწორედ მაგაშია საქმე რომ ელემენტარულის გაკეთებაც კი აღარ შეგიძლია ბანაობა ეს ისეთი რამეა ხა დეპრესიით ვერ გაправდება შეგიძლია დამამთავრებინო კი კი როგორ გისმენ მრებიც კი დეპრესიული გახს მიდიხარ გვირაბში რომელიც არ მთავრდება რომელიც ბოლოში არ ჩანს სინათლე არ ჩანს არანაირი იმედი მატარებელიც კი მიდიხარ და ფიქრობ ან რას მიდიხარ გაია რომ ხომ არ ჯობდა დაჯდე და ისე დაელოდვა მოხერა სიკეთე მე გეხვიცება და ხვდები რომ ყავას აღარ აქვს ძველებული გემო რომ სულ ერთია რომელი წელია რომელი თვეა რომელი საათია რამდენი წლის ხარ აღარ გენატრება შენი შეყვარება და სამპალი კაცია კოტე კიდე რკვას ხო რა კოტე ამაზე ვამბობ ეს მე დამთავრებს რა ვიცი მე გეცოდება და მე ტირი მიუხედავად იმისა რომ ცრემლი აღარ გაქვს ნებისმიერი სიცოცხლის ხმა ნერვებს კი შლის ტელეფონი უკვე თვეები არ დაგიტენია. იცი რომ ჩართავ 1000 მისტკოლი დაგხვდება. და შენ კიდია რომ ასე ჭირდები ხალხს, სმენელს, მაყურებელს, სამშობლოს, საკუთარ თავს, დედას, შეყვარებულთა მთელ არმიას. ყველაფერი კიდია. ეხებსაც კი ვეღარ გწნობ. რომელზეც ეს ყველაფერი კიდია.